მოგესალმებით, ეს არის ხამის მთავარი, მე ეკა კვესიტაძე ვარ. Დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ზვიად კორძაძე, ადვოკატი ლაშა ბაქრაძე, ისტორიკოსი გია ჯაფარიძე, საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორი. მეორე ბლოკში მაია ბადრიძე, ძალიან ცნობილი მთარგმნელი, დავით ზედელაშვილი, კონსტიტუციის მკვლევარი და დავით ზურაბიშვილი, პოლიტიკოსი. ხოლო გადაცემის ბოლო ნაწილში სტუდენტები გვეყოლებიან, დავით ჩხობაძე და დავით ცეხნიაშვილი. ჩვენ ასევე გვექნება ნინოცა კეკელიას სიუჟეტი ერთ კანდიდატიან არჩევნებზე, სადაც რასაკვირველია, ყველაზე მნიშვნელოვანია სახელმწიფო უნივერსიტეტის არჩევნები, სადაც ჯაბა სამუშია, ისე მიიღო არჩევნებში მონაწილეობა, რომ კონკურენტიც არ ყოლია. ძალიან საინტერესო სიუჟეტი გველოდება, როგორც ყოველთვის ნინოცა კეკელიასი. თუნდაც სანამ ჩვენ სტუმრებთან დავიწყებთ საუბარს, ჩემი მონოლოგი. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არქივებზე მუშაობისას ვისწავლე, არის ის, რომ არავინ, არც უახლოესმა გარემოცვის წევრებმა არ იციან, რა ხდება ავტორიტარის თავში და რა გადაწყვეტილებებს მიიღებს ის. ასე უპასუხა ცნობილმა ისტორიკოსმა სტივენ კოტკინმა პუტინზე და ჩინეთის ლიდერზე სიძინპინზე დასმულ კითხვას. რასაკვირველია, ივანიშვილის პუტინის და სიძინპინის გვერდით მოხსენიება უკიდურესად კომიკურია, მაგრამ ავტორიტარი ავტორიტარია და მისი აზროვნება იდენტურია. ვირთული არაღის მფლობელ სახელმწიფოს უდგას სათავეში, თუ პატარა ქვეყნის პირად სამფლობელოდ გადაქცევა უნდა. ავტორიტარების ხასიათი კი ასეთია, ისინი პირველ რიგში იშორებენ იმ ადამიანებს, რომლებსაც მათთა შეწინააღმდეგება შეუძლიათ და ბოლოს თავის უახლოეს გარემოცვაში მხოლოდ იმათ ტოვებენ, ვისაც არათუ წინააღმდეგობის გაწევის, არამედ სიმართლის თქმის უნარიც კი არ აქვთ. შესაბამისად, ავტორიტარები მაქსიმალურად კარგავენ სინამდვილის აღქმის უნარს და საკუთარ პარანოიდულ ფანტაზიაში იხარშებიან. ეს იმას ნიშნავს, რომ არც მათვა გარემოცვამ არ იცის, რა ხდება მათი სუვერენის თავში, რადგან ავტორიტარი არავის აქტებს ღირსად გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართოს. ასე რომ გარემოცვის წევრებმაც არაფერი იციან და ყოველდღე ელოდებიან ახალი ბრძანებების მიღებას. ზუსტად ასე ხდება, როცა ივანიშვილსა და მის გარემოცვაზე ვლაპარაკობ. თუ პუტინი დიდი რუსეთის აღდგენის იდეით გამოწვეული პარანოიზმის მსხვერპლი გახდა, ივანიშვილის პარანოია მხოლოდ მის პირად და ფინანსურ უსაფრთხოებას ეხება. მიუხედავად იმისა, რომ ივანიშვილი დიდი იდეებისგან დაცლილია, ის ავტორიტარების კიდევ ერთ დაავადებას, მეგალომანიასაც ვერაცდა. როგორ ფიქრობთ, ვისი სიტყვებია ის, რომელსაც აქ გოგა ხაინდრავა იმეორებს? ნახოთ ვიდეო. რას ვერ პატიობენ? მთელი მსოფლიო, აი ეს განსაკუთრებით ეს ლიბერალური ძალები და ესენი, ბიძინა ივანიშვილს, რომ გაშიფრა ესენი სულ ყველანი. ყველას გაუგდო, გადაუგდო. ყველამ ჩააოვარო, ყველამ და ყველა ამოიყვანა ზედაპირზე და გაჩვენა, როგორც შიგნით, ისე გარეთ. რას ვერ პატიობს დასავლეთი? დეგნანი, მეგნანი, შახინი, მახინი, ნულანდი, მულანდი, ბაიდენი, გაიდენი, რას ვერ პატიობენ ბიძინა ივანიშვილს? აი ესე გადატეხა მუხლზე ერთმა ქართველმა კაცმა. თამაში მოუგო სულ ყველას და მთელ მსოფლიოს. ეხლა უნდათ ამის დანახვა. შენ წარმოიდგინე, რომ ევროპული პრესა გააჩერეს, ბიჭო. ეს თავისუფალი სამყარო, ხო იქ? პრესის თავისუფლება, დემოკრატია, ლიბერალიზმი, რაღაცეები. იქაც კი გააჩერეს, არალაპარაკოთ ეს კაცი. რატო? იმიტომ რომ გაუდო სულ ყველას. აი დაწყებული ვაშინგტონიდან, დამთავრებული თბილისით. აი სულ ყველას ცალ-ცალკე, იმიტომ ვერ ნახე დუჟი აქვს მომდგარი. ივანიშვილი ყველაფერზე რა. რასაკვირველია, გიჟური პარანოიდული აზრი, თუ როგორ მოატყუა მთელი მსოფლიო უძრეველმა ივანიშვილმა, თავად ივანიშვილს ეკუთვნის, რომელიც ერთ-ერთი შეხვედრის დროს ალბათ ხაინდრავასაც გაუზიარა და ესეც იმეორებს, როგორც ყველა უთავმოყარე მონა, რომელიც ცდილობს, რომ პატრონს მაქსიმალურად ასიამოვნოს. მოკლედ რომ შევაჯამოთ, ივანიშვილზე და მის გარემოცვაზე ყველაფერი გასაგებია. რუსი ოლიგარქი აბსოლუტურად ყველაფერს ეწავა, რომ ხელისუფლება შეინარჩუნოს, რადგან მისი რწმენით მხოლოდ ხელისუფლების შენარჩუნებაზე გადის მისი ფიზიკური და ფინანსური უსაფრთხოება. ანუ ზუსტად ისე ფიქრობს, როგორც ყველა ტიპური ავტორიტარი. და რომ მის გარემოცვაში არ არსებობს არც ერთი ადამიანი, რომელიც მისი ყველა სიგიჟის და ღალატის გამართლებას არ ეცდება. ასე რომ აგენტების რუსული კანონი უბრალოდ დასაწყისია. ხომ ხედავთ, დღეს უკვე ფრიდონ ინჯიას ათქვევინა, რომ 2008 წლის ომის გამოძიება უნდა დაიწყონ და საქართველოს ბრალეულობა უნდა დაამტკიცონ. ხოლ კიდე უარეს მოიფიქრებენ იმას, რასაც დღეს ჩვენი ფანტაზია ვერ გაწუდება და უსახო მონები რასაკვირველია ყველაფერზე კვერს დაუკრავენ. იმ სკერამდე, რომელზედაც დღეს აღმოჩნდით, ბევრი მიზეზის ერთობლიობა მოგვიყვანა, მათ შორის ორი ტიპის დამოკიდებულებამ, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში დომინირებდა. ერთი, რომ ივანიშვილის და მისი გარემოცვის მოშორებას რა უნდოდა. თავარი ხომ სააკაშვილის ხელისუფლების რეალი ვერტიკალის გადაგდება იყო. მეორე, ქართველები ავტორიტარიზმს ვერ აიტანენ და ივანიშვილს კი არავის გამოუვა ქართველი ხალხის დამორჩილება.
Mi-ar vici să-i dăm modul să se te arogant ulir, să mene cartul halse, da sertot halse, ma gram pact iarom, esert să mene arse bopte, amidom teleam celebizgan molopeșil, cartul halse, tabda džore bulinat, elegant se cutre biti sin, mint sa cașuris critic, iti bunda ca ve bulabi, zelen skeptic uratem subuki ironii tu uratem autoritarismis ca prome bi șesat la bulbas. Samatlian obistus unda it casrom amași, haribașulis, obahidis, vin mezar cu asta, ide uamravi usahaloda, usahop iris, omicurobama ceit, anatavisit, sculelirat. Როცა მათ უყურებ ფიქრობ ამათი დამყარებული ავტორიტარიზმი არ გაიშვას. Ჩანაფიქრიც ეს იყო სწორედ ამიტომ წამოწია ივანიშვილმა ეს ხალხი რომ სერიოზულობა დაეკარგა უაღრესად სერიოზული პროცესისთვის ანტიდასავლური ავტორიტარიზმის გაფორმებისთვის რომელიც ახლა ჩვენი ქვეყნის ყოფნა არ ყოფნას განსაზღვრავს. Ამიტომ კარგი ისაა რომ რუსული კანონის ინიცირება ბოლოს და ბოლოს არამხოლოდ მთელ სამოქალაქო საზოგადოებას არამედ საელჩოებსაც გამოაღვიძებს რომლებსაც სამწუხაროდ რეალობის ადეკვატური და ფხიზელი აღქმა საკმაოდ უჭირდათ ბოლო დროს. Მაგრამ მთავარი კითხვა მაინც ქართულ ხალხთანაა და პირველ რიგში ამ კითხვას უნდა გავცეთ პასუხი. Მართლა გჯერა თუ არა ჩვენ დემოკრატიის? Გჯერა თუ არა რომ სამართლიანი არჩევნები შეგვიძლია ავირჩიოთ ხელისუფლება? Გჯერა თუ არა რომ სასამართლო მართლა შეიძლება იყოს დამოუკიდებელი? Გჯერა თუ არა რომ კანონის წინაშე შესაძლებელია რომ ყველა თანასწორი იყოს? Გჯერა თუ არა რომ ჩვენი წარმატება ჩვენივე შრომაზეა დამოკიდებული და რაც მთავარია გჯერა თუ არა თავისუფლების იდეის? Რადგან ის ომი რომელიც დღეს რუსეთსა და დასავლეთ შორის მიმდინარეობს და უკრაინის თემას ცდება სწორედ დიდ ცივილიზაციურ განსხვავებას ედგას. Დასავლეთს, ამერიკას და ევროპას სიღრმისეულად ჯერა ამ იდეების და ღირებულებების და ამით ცხოვრობს. Რუსეთს არასდროს არ ჯეროდა დემოკრატიის. Რუსი ხალხის აბსოლუტურ უმრავლესობას არასოდეს წამდა, რომ დემოკრატია ნამდვილად მუშაობს. Ის დააჯეროს, რომ დემოკრატიული იდეები მასკარადი და ცირკია, რომელიც ხელისუფლებაში მყოფირებს რიტუალის ჩასატარებლად ჭირდებათ, რათა თავისი ლეგიტიმურობა ამ რიტუალით, ანუ პერიოდული არჩევნებით განიმტკიცოს. Როგორც ინო კირთაძის ცნობილ დოკუმენტურ ფილმშია, სოფელ დურაკოვოს პატარა ოლიგარქი თავის მრელს ეუბნება. დემოკრატია სატანის მოგონილია, რადგან დედამიწაზე სამოთხე არ უნდა იყოს, რომ რუსეთში მთავარი მკაცრი იერარქია, სადაც ყველას თავისი ადგილი უნდა ჰქონდეს. იერარქის თავში კი ღმერთის მიერ დანიშნული ცარი, ანუ ამ შემთხვევაში პუტინი უნდა იყოს. ხო და თუ ჩვენც ასე ვფიქრობთ, რომ დემოკრატია სატანის მოგონილია და სამოთხე დედამიწაზე არ უნდა იყოს, ჯოჯოხეთში კი ივანიშვილის პირად კეთილდღეობაზე უნდა ვზრუნავდეთ და შვეიცარიული ბანკიც კი უნდა დავარბიოთ, თუ ამას ივანიშვილი ეს ინტერესები მოითხოვს, მაშინ დავნებდეთ და გავაგრძელოთ ყოველდღიური ცხოვრება. ხოლო თუ უმრავლესობა ვფიქრობთ, რომ ჩვენ ვართ ხალხი, ვისაც დემოკრატიის ჯერა და მისი აშენება შეუძლია, მაშინ ამის დამტკიცება ძალიან მალე მოგვიწევს. Brundebit, pirdapir eterši, Zviad Kordzadze, Laša Bakradze da Gia Džafaridze arian, gadacemis am nacilist umrebi, mogu salnovi zelen didi madloba, rom hajr čuentan ertat. Gia, džer visaoprot, radgan opili diplomati har, da opili diplomati bi arar se ove, visaoprot im demarse, romelic dres Evrokav širma, mouzko, sakartolo sam tavrobas. A i ram, rašem tkovemu da uksna čuas ma urebos, rašem tkoveši hteba, aseti tipis demarše bi, razem juti tepsi, staram dan serio zulat unda Ako kada šem da kuka agenda bi skanuzet skada ovdje? Rusul kada? Moge salmebit, mi joj salmebit, ele ma urebels, ma dloba moću avistuiš, me goni šens monolog škola peritkvi, rad svist kvasa sme ova pirebdi, ისრაც არის საზოგადოება, საზოგადოების არარეკლია და ნუ სანამ სანამ ვითმენთ იმას, რასაც ვითმენთ, მაშინ ასე იქნება. სულ ფიქრობ, აი, ხო არის ჩვენს ისტორიაში რაღაც წარმოუდგენელი ღალატის მაგალითები, ხო? ეს სულ ბავშვობიდან ფიქრობდი, რომ ამ დროს რა შვებოდა, რა შვებოდნენ ის ადამიანები, ვინც იმ დროს ცხოვრობდნენ, ხო? ეხლა ბევრი მაგალითიც არა გვაქვს, რომ რაღაც მოღალატეები დაჟილიყვნენ რაღაც ერთი ორი ლეგენდის გარდა და ნუ რაც მე მახსოვს, მე აი ფილიპე მახარაძის და ვიღაც მიხა ცხაკაიას ამ აი დღევანდელი ხელისუფლების თემის რა ქვია, აი ძველი ბოლშევიკები, ესენი ახალი ბოლშევიკები არიან, აი ძველი ბოლშევიკების
საფლავები ააფეთქეს თუ რაღაც, აი და რაღაც, ესე განუ პოსტ ფაქტუმ რაღაცა შურიზიებები, ხო? ხო, არ მე მგონია რომ ესე იქნება სანამ არ გამოფხიზლდებით, ხო? რავი, კიდე რაღა აი რა უნდა მოხდეს, ხო? აი მივედით იქამდე რომ 30 წლის განმავლობაში 31 წელი რაც საქართველო არის დამოუკიდებელი სახელმწიფო, რაც აღვიძგინეთ დამოუკიდებლობა, აი მე თუ გახსენდებათ, აბა მსგავსი რამ რომ ჩვენს პარტნიორებს ასეთი თემაში გაეკეთებინოთ საქართველოს ნებისმიერი ხელისუფლების მიმართ, აი რა ვიცი, მოყოლებული პირველი დღიდან დამოუკიდებლობის აღდგენისა. თან ეს არ არის პირველი შემთხვევა, წინა შემთხვევა რატომღაც გამოგვეპარა, წინა შემთხვევაც იყო ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, თუ გახსოვთ ეს მოსმენები რომ გამოვიდა, რომ აღმოჩნდა რომ თურმე უსმენენ ყველას, მათ შორის დიპლომატებსაც და ამას მერე მოყვა პრემიერ-მინისტრის განცხადება, რომ დიახ, უსმენდით, უსმენ და კლავაც მოუსმენთ, ეს არის პირდაპირ დარღვევა დიპლომატიური ურთიერთობების შესახებ ვენის კონვენციის, ანუ საქართველოს მხრიდან ირღვევა საერთაშორისო სამართლებრივი ნორმები. ხა ჩვენი სიდიდის ტერიტორიულად და მოსახლეობის რაოდენობის თვალსაზრისით ქვეყანა ყოველთვის ჩვენ უნდა ვეყნობოდეთ საერთაშორისო სამართალს და პირველები უნდა ვიდგეთ ხოლმე საერთაშორისო სამართლებრივი ნორმების დასაცავად. არც ის მახსენდება რომელიმე ჩვენი მთავრობის მეთაურს ასე ღიად განაცხადებინოს, რომ კი მათ გადააბიჯეს საერთაშორისო სამართლებრივი ნორმებს და უსმენდნენ დიპლომატებსაც. მაშინაც იყო დემარში, მაშინ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, ევროპის კავშირის მუდმივი დელეგაციის მუდმივი წარმომადგენელი და იაპონიის ელჩი იყვნენ ამ დემარშის განმახორციელებლები. ახლა ევროპის კავშირის 27 სახელმწიფო სახელით ეს გააკეთა ევროპის კავშირის დელეგაციის წარმომადგენელმა. რას ნიშნავს ახლა ყველაზე მარტივად რომ ვთქვათ, ასეთ ნაბიჯს სახელმწიფოები თუ გაერთიანებები მიმართავენ მაშინ, როდესაც აბსოლუტურად ყველა წითელი ხაზი არის ურთიერთობებში გადალახული, როდესაც არ არსებობს, ესე იგი, როდესაც მეორე მხარეს არ აქვს არანაირი ლიმიტი, როდესაც ის გადადის აბსოლუტურად ყველა ზღვარს. ახლა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იკავებდნენ ისინი თავს, თან მიახსიეთ ყურადღება აქ რასთან დაკავშირებით არის, ხო? ეს ეხება პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობას, ხო? უამრავი სხვა ცოდვა დაუგროვდა კიდევ საქართველოს ხელისუფლებას, ასე იგი, დაწყებული შეურაცხყოფებიდან, რომელსაც აყენებენ სახელმწიფოს თუ მთავრობის მეთაურებს, ევროპის პარლამენტის წევრებს, ევროკომისიის წარმომადგენლებს, მოკლედ ევროპული სტრუქტურების მაღალი თანამდებობის პირებს, ამას გარდა აყენებენ შეურაცხყოფებს სახელმწიფოებსაც, ხო? ახლა ამას ისე აკეთებენ, თითქოს ახლა შეუძლია მერე გამოვიდეს ღარიბაშვილი და თქვას, რომ ჩვენ ეს არ გავკეხა, ვიღაცა დეპუტატმა რაღაცა თქვა, ან ვიღაც ამას აკეთებენ ძალიან ოსტატურად, როგორ გითხრათ, აი ეს რაღაცა რუსული იმპერიალისტური კამუფლაჟი, ხო? ეს ძალიან დახვეწილ დონეზე აქვთ და ძალიან მაღალ დონეზე აქვთ და აყვანილი და ეს ყველაფერი, ნახეთ, ამ ყველაფერზე არ იყო რეაქცია. რეაქცია იყო ამ შემთხვევაში, ну, მათი აზრით, როგორ ჩანს, იმ კრიტიკულ მომენტში, როცა წდება საქართველოსთვის ევროპის კავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭება, იქ არის ბევრი ასე ქართული ოცნების მიერ ძალიან ბევრი წინაღობა, რომელიც მათ საკუთარ ქვეყანას გაუკეთეს, ხო? მათ შორის არის პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობის საკითხი. ის არ არის ერთადერთი, სხვა საკითხებიც ბევრი არის, იგივე თქვა ამ ტელეკომპანიის გენერალურ დირექტორის დაჭერა პრემიერ-მინისტრის ბრიუსელში ვიზიტის წინ, ან ეს ბოლო ფაქტი, თუნდაც ახლა რაც ხდება, როცა იყო კომუნიკაცია და გაარკვიეს, რომ შესაძლებელი იყო სტატუსის მიღება ამ წლის შემოდგომაზე სავარაუდოდ და ამის საპასუხოდ მოიტანეს ის კანონი, რომელიც არანაირი აუცილებლობა არ არსებობდა. ხო, ერთი რამ ლოგიკა, ისე რომ გავაანალიზოთ, ავტორიტარის ლოგიკა, ხა შესავალშიც თქვი, რომ რასაკვირველია პუტინს და ივანიშვილს ერთ რანგში ვერ დავაყენებთ, ხო? პუტინი იყო სერიოზული დიდი ქვეყნის ბირთვული არაღის მფლობელი. ხო, პუტინის გადატეხა
ქვეყნის ლიდერი, რომელიც ეხლა თავსოფლიოს ბირთვული შანტაჟით, ბირთვული იარაღით ემუქრება, სხვა შემთხვევაში ვნახავდით პუტინს ბირთვული იარაღი რო არ ქონდეს, ად იქნებოდა ეხლა. მაგრამ, ნუ ივანიშვილი, მაგრამ ლოგიკა, როგორ ფიქრობენ ისინი და მით უმეტეს ეს რუსული აზროვნება და რუსული შეხედულებები, ხო, რომელიც ძალიან ესეთი ტიპურია ამ ხალხისთვის და მათ შორის რუსი ოლიგარქისთვის და ეხლა ავტორიტარისთვის, ათი ესეთია, რომ აი შნაიდერის ინტერვიუ ვაჩვენეთ და თუ არ გინახავთ ყოველას კიდევ ერთხელ ვუწევ რეკომენდაციას, რომ დევს ჩვენ გვერდზე და ეს ინტერვიუ აუცილებლად ნახეთ და იქ შნაიდერი კარგად ხსნის, როგორი დამოკიდებულება ქონდა რუსეთს და სხვა ამ გადაცემის სხვა ინტერვიუერების კარგად ხსნიან ამას, რომ აი რუსეთი ფიქრობდა, რომ გადავალე ხა წითელ ხაზს, ეს დასავლეთი მაინც არაფერს არ იზავს, მერე სტატუს ქოს და მიკანონებს, მერე კიდე გადავალს წითელ ხაზს და ასე მოიტანა ეს ბოლო წლები, ბოლო 15 წელი პუტინმა და ზუსტად იგივე ლოგიკა აქვს. ხო, დაახლოებით 20 წელი, ნუ ლაპარაკობთ ახლა ჩვენ 2007 წლის მიუნხენის კონფერენციის შემდეგ. ხო, და ჩვენ პირველი თავარი 2008 წლის ომი. კი, უბრალოდ ეს დეკლარირება გააკეთა ამის თორე ნიშნები ჩანდა. ანუ ზუსტად იგივე დამოკიდებულება აქვს, მაგრამ ახლა პუტინმა მიიღო ის, რაც უნდა მიეღო და აქამდე ყოველთვის ფიქრობდა, რომ აი ეს უფხო, უხერხემლო ევროპელები და ამერიკელები მე რასაც მინდა გავაკეთებ და ყველაფერი გამიბა. და გადიოდა 2022 წლამდე მართლაც, სანამ ზუსტად იმის საპირისპიროდ არ მოიქცა და საერთოდ ის იმედიც მას ჰქონდა. აქვს თუ არა ზუსტად იგივე ლოგიკა და ეხლა აი ამ კანონის, რუსული კანონის შემოღება, აი როგორც პირდაპირ დემარში, რას ნიშნავს ლაშა? ჩემი შეზღუდვა ნიშნავს, რომ ჩვენ უარს ვამბობ, ასე ვთქვათ, ევროპულ მომავალზე საქართველოსი. ეხლა ძალიან სასაცილოა და საოცარია, როდესაც გამოდიან ზოგიერთი დეპუტატები და ამბობენ, რომ არ წაიკითხეს კარგად, არ იციან რა ზია საუბარი, ან რატომღაც თურმე ევროპელებმა არ იციან რა ზია საუბარი. როდესაც ევროპა გეუბნება, რომ ეს არ არის მისაღები, ხა ამაზე მეტი რა უნდა გააკეთოს? ვინ არ გამოვიდა? იმიტომ რომ საქართველოში სულ სამწუხაროდ, იმას რომ დაუბრუნდეთ აქტიობა სამ ქვეყანაში, სულ სამწუხაროდ ჩვენ ამ ბოლო დროს იმის იმედად ვართ, რომ ვიღაცა უცხოეთიდან დაგვეხმარება. ეხლა ამაზე მეტი ასე მოკლე ვადაში გაკეთება, ალბათ რა ქვია, ევროპას, ამერიკას, ასე ვთქვა, ცივილიზირებულ სამყაროს, რომელსაც საქართველო ისწრაფოდა თითქოს და აქამდე, არ შეუძლებთ გააკეთო. ხარ დამოკიდებული იმაზე, ქართული საზოგადოება როგორ მიიღებს ამას ყველაფერს, რამდენად ამოიღებს ხმას, რა გზებს იპოვის იმისათვის, რომ ამას წინ აღუდგეს. ძალიან შორს ვარ წავიდეთ, ახლა მართლა ძალიან უხერხულია, როდესაც ლაპარაკობთ, რომ აფხაზეთი არის ფაქტობრივად რაღაცა დამოკიდებული სრულად რუსეთზე და აფხაზეთშიც კი შეძლო იქაურმა სამოქალაქო საზოგადოებამ, რომ ამას წინ აღდგომოდა, ნუ დღემდე შეძლეს ეს. ეს არის პირდაპირ, აი მე ვიტყოდი ნამდვილ ქართულ ოცნებას, რომ ვიყოთ, რა ქვია, ევროპის ნაწილი, ცივილიზირებული სამყაროს ნაწილი, აი იმის წინამდე გადადგმული ძალიან აშკარა პირდაპირი ნაბიჯი. და არ ვიცი რა ქვია, ზოგიერთი ამბობს, რომ რაში აძლევს ეს ხელს. Ну, ცხადია უკვე, კარგახანია ჩვენ ამას ვხედავთ. ყოველ შემთხვევაშიაც ომი დაიწყო. მე მგონია ძალიან ბრმა უნდა იყოს ადამიანი, რომ არ ხედავდეს, რომ ჩვენ იმათთან ერთად არ ვართ, ვისთან ერთად უნდა ვიყოთ, ხო? ვისთან ერთად ვამბობდით აქამდე, რომ ვართ. არავინ არ ითხოვს საქართველოსგან ომში ჩაბმას, ესეც ხო ტყუილია და სიცრუეა. მაგრამ რაღაცა გარკვეული სიმპათიის გამოჩენა უკრაინისადმი და ხელშეწყობა იმდენად რამდენად საქართველოს შეუძლია, მე მგონია, არის მოვალეობა არა მხოლოდ ეთიკური და მორალური, არამედ სულად პრაგმატულიც, რადგანაც აი ახლა მიმდინარეობს მართლაც სოფლიო დაპირისპირება. უაღრესად მნიშვნელოვანი და ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს ადიდგება ამ დროს. ცივილიზაციის ცივილიზაციის გვერდში გადავდოთ მორალიზმი, ვამბობ რომ პრაგმატული ამბავიც არის. სრულიად რომ ვის მხარეზე ხარ, რომ კარგად გამოჩდეს. აი ახლა ამ კანონის საერთოდ ინიცირება იმდენად შეიძლება ადამიანს მოეჩვენოს, რომ არალოგიკურია, აბსურდულია, მაგრამ მეორე მხრივ როგორც ჩანს, ეს არის აი პირდაპირი წინააღმდეგობა. ხა წლების განმავლობაში მიმდინარეობს და განსაკუთრებით რასაკურად ომი დაიწყო, მას შემდეგ მიმდინარეობს გარკვეული ტიპის, ისე იგი სიძულვილის დანერგვა საზოგადოებაში ევროპისა და დასავლეთისათვის.
Pirdapiri, ar esara, hodam hod, critica zogerti, arumadgenlisa, este liberalul, repaseolul, bebisina, amdek, mudevi, galaș, creba, istrom, rașic, cirdeba, Europa, ai, zalem, beuri, adamian, nu, ima samo, zicem, rașic, cirdeba, Europa, ho, rașic, cirdeba, este America. Memgonie, sa zugadobis, didinați, ima arici, subralot, istrom, ai, ozdat, izgamalobo, și coret, da, savletis, da, are ragața rusetan, curili, vajrobit, arici, sakartul, perzerot gaz. Ho, țarmodgenara, am asta în dagau și rebit. Țarmodgenara, ai ratan hebi, harjeba, am asta în dagau și rebit, ro, met în ac lebat normalul în gomareu baiho sau în cogana și ho. Eha, șorsuar țavi de te-a adresat țeles, ro. Parlamentul Saidze Roședi, ca unde îl văd, ca unde îl văd, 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 Răcuia, imitorul, misi da finanțebulia, este website. Este site-ul ca ketebatske. Razev sau obrob caertut. Ho, razev sau obrob caertut. Ho, rași da cerda, este aris, altuși se smise schit, ho, rodesat raga sa scalian, cu etromodra obasa, ketebse ivanișului, democratii, da. Mie picro pro, sakartolo, vermi greb, răcuia, schadia, ai aset pirobeșu, verena irat, vermi greb, sakartolo, candidat status, de amisatul sunda, șemza de sus, pala perimisatul sunda, cu a demonizație mohtes Europei, sunt, hedaut Europa, guevzuș, șme. Ara, ești cu ahteboda? Ești ahteboda, mă gândesc, de la fel, pe unde te gândești? Ești ahteboda, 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 opis miznita da ai danat evrobi miznita socialul tu asa zile ahteba NGO-s halki arin didari da danchene biarin garibebi da tifkos esi mizgamu ai danchene sa zugadobi garibi ro esen tifkos ho manam de hob es propaganda iqo milioniani NGO-ebi moklet ასეთი მდგომარეობა იყო და ამაზე შემიძლია სრული პასუხისგებლობით განვაცხადო. Მიუხედავად ყველაფრისა, საუბარი ჩვენ პარტნიორებს შორის და მათ შორის შვედეთში, რომელიც არის ახლა ევროკავშირის პრეზიდენტი ქვეყანა, 6 თვით იქნება ამ პროცესში ასრულებს, შვედეთი, რომელიც საქართველოს მიმართ არის ძალიან კარგად განწყობილი, დიდი ხნის თანამშრომლობა და განსაკუთრებული ინვესტიციები აქვთ მათ ჩადებული ყველანაირი თვალსაზრისით, იყო განხილვა იმაზე საუბარი იყო, რომ მაინც უნდა მივიღოთ საქართველო მიუხედავად ამ პრობლემებისა, იმიტომ რომ თუ ახლა არ მივიღეთ, შემდეგ ეს შანსი გაშვებული იქნება და არ შეიძლება საქართველოს არ მიღება და რუსეთთან ერთად დატოვება, ამიტომ მიუხედავად ყველა პრობლემისა. შეიძლება სამუდამოდ გაშვებული. Ამ პრობლემა, ამ მესიჯით კობახიძესთან მივიდა ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ელჩი, ელჩიც ვიცი ვინ არის, მაგრამ მაინც არ დაასახელებ. ყველამ დაასახელა. Კი, ევროკავშირის ელჩი, მაშინ რადგან ყველამ დაასახელა და უთხრა, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, ვჯელობთ, რომ თქვენ მიგიღოთ ამ პრობლემებით ერთად მოგცეთ სტატუსი. Და მეორე დღეს გამოჩნდა ეს კანონი. Ეს რუსული კანონი. Ანუ რაც ნიშნავს, რომ ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ სტატუსი არ მივიღოთ. Ხო, ყველაფერს გადაყლაპავს ევროპა? Ყველაფერს გადაყლაპავენ ეს ქვეყნები, ყველა პრობლემაზე თვალს დახუჭავენ. Აი, გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ არ მიგვიღოთ. Არის თუ არა ეს ასე ზუიად? Მოდით ახლა მე ცოტა სხვა რაღაცას შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ ანალიზს ალბათ აზრი არ აქვს, იმიტომ რომ საიდანაც ამდო შეხედოთ, ცხადია ყველაფერი, ხო? Უბრალოდ ჩვენ მოსახლეობას უნდა ვესაუბროთ და ვესაუბროთ იმით, რომ ევროპული არჩევანი არ არის გემოვნების საკითხი. Ევროპული არჩევანი მიწერია კონსტიტუციაში. Უფრო მეტით, კონსტიტუციაში 78 მუხში პირდაპირ წერია, რომ ყველა თანამდებობის პირი, რომლის უფლებამოსილებაში ეს შედის, ვარდებულია იმოქმედოს საქართველოს ინტეგრაციისთვის ევროპის სტრუქტურებში. Ეს კონსტიტუციური ვალდებულება, ეს ვიღაცას მოწონს, არ მოწონს, ანუ ეს უნდა წარმოვაჩინოთ როგორც ასარჩევის საკითხი. ეს დიდი ხანი არჩეულია და წერია. შესაბამისად, ნებისმიერი ქმედება თანამდებობის პირის, პარლამენტარის, მინისტრის, მათ ვისაც ეს ევალებათ, რომელიც ამ პროცესს არ უწყობს ხელს და ხელს უშლის, ეს არის ანტიკონსტიტუციური ქმედება, რომლისთვისაც არსებობს შესაბამისი მექანიზმები, ისიერი ვიღაცებისთვის, ვიღაცებისთვის ისტორია არსებობს.
ამიტომ ეს ძალიან ცალსახად უნდა თქვა და მოსახლეობა უნდა იცოდეს, რომ ეხლა კი არა გვაქვს ჩვენ არჩევანი გასაკეთებელი, არამედ საუბრობთ კონსტიტუციის დარღვევაზე, სახელმწიფო სტრუქტურების, ვიღაცის ფრაქციის, ვიღაცის, ასე ვთქვათ, ვიღაც დეპუტატის მხრიდან და ეს ძალიან ცალსახად უნდა იყოს ყოველთვის ნათქვამ. მეორე, ევროკავშირთან ინტეგრაცია და ევროპისკენ სვლა აღმოჩნდა ერთადერთი, რომელმაც ბოლო ორი წლის განმავლობაში ადამიანები იმ რაოდენობით გამოიყვანა ქუჩაში, რა რაოდენობა სხვა არცერთი პოლიტიკური პარტიის მიერ ორგანიზებულ მიტინგზე არ გვინახავს. ორჯერ გასულ წელს და ფაქტურად ეხლაც, როცა უკრაინის მხარდასაჭერი აქცია. ეს კიდე ცალკე მესიჯია ოპოზიციური პარტიებისთვის, რომ არსებობს თემა, რომელზეც ადამიანები რეაგირებენ. ეხლა ჩვენ დავწერთ ერთ რამეს საკეთებელი. ადამიანებს, რომლებიც რეაგირებენ ევროპასთან ინტეგრაციაზე, გავაგებიოთ, რომ ეს კანონი არის ამის წინააღმდეგ. სანამ ეს კანონი იქნება NGO-ების წინააღმდეგ მიმართული კანონი, ესე, ხო, და არ გაიგებს თითოეული ადამიანი, რომ ეს შეზღუდვა უშუალოდ, ისეთი შეზღუდვა კი არ არის ზოგადი გამოხატვის თავისუფლების, შეკრების თავისუფლების, არა, მასზე მოქმედი შეზღუდვა, მანამდე ეფექტი არ იქნება. აი რა ტიპის ბაშკირი, აი რა ტიპის შეზღუდვა. უნდა გამოვიდეს ყველა ეს NGO, რომელსაც განხორციელებია, რა ვიცი, ასობით და ათასობით სოციალური პროგრამები ამ გრანტებით. განხორციელებინა, აქთან კანონს როცა ვკითხულობთ NGO-ზე არ არის საუბარი. აქ საუბარი არის გარედან დაფინანსებაზე, მათ შორის საერთაშორისო სამართლით დაფუძნებულ საერთაშორისო ორგანიზაციებზე. ანუ ერთი სიტუაცია, როდესაც ამერიკულ კანონს რო ადარებენ, სასაცილო რო არის ეს, იმიტომ რომ ერთია, როცა კანონი მიღებულია უცხო სახელმწიფოს გავლენისგან, თავდაპირველი სახელმწიფოს გავლენისგან თავდასაცავად საღაცა 1.70 წლის წინ და მე კიდე ცვლილებებია მასში შეტანილი და მეორეა, როცა უცხოური ძალის განმარტების ქვეშ შეყავს არა მარტო სხვა სახელმწიფო და სხვა სახელმწიფოს პოლიტიკური პირი, არამედ შეყავს საერთაშორისო სამართლით დაფუძნებული ორგანიზაციები. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, კანონს აქვს თავისი, ასე ვთქვათ, მიზანი, ხო, როცა ამას იღებ, ხო, იურისტებმა ვიცით ეს, რომ არსებულ სამართლებრივ ურთიერთობას, რომელსაც არ აწესრიგებს რაღაცა, ხო, ვიღებთ იმისთვის კანონს, რომ ეს მოწესრიგებული იყოს. ყველა ადამიანმა და დაუსვა საკუთარ თავს კითხვა, რა იყო მოუწესრიგებელი, რასაც ეს კანონი აწესრიგებს. ფინანსური გამჭვირვალობა, ესე არ არის, იმიტომ რომ ყველა ის NGO და ყველა ის, ასე ვთქვათ, მოუწყებელი, რომელსაც ეს კანონი ეხება, დამატებით, მოუწყებელი განსაკუთრებით, დამატებით ფინანსური გამჭვირვალობასთან დაკავშირებით, სხვა კანონები, საგადასახადო კანონმდებლობა თუ მოუწყებელთან დაკავშირებული კანონმდებლობა, ცალკე რეგულაციებს შეიცავს, რომელიც ამ მიზანს აღწევდა. ეს ნაწილი გამოირიცხა. დაგვრჩა რა ნაწილი? მაგალითად, გვინდა და დავიჯერეთ ის, რომ ეს არის აი ეს გამჭვირვალეობისთვის მხოლოდ რეესტრისთვის. რა საჭიროა რეესტრისთვის აგენტის სახელწოდება, რომელიც მაგალითად შეიძლება იყოს ბენეფიციარი მიმღები? რა საჭიროა, ასე ვთქვათ, დონორის მაგივრად იხმარო სიტყვა უცხო ძალა? მათ შორის უცხო ძალა იხმარო არა სახელმწიფოს მიმართ, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციის მიმართ. ახო ძალიან მარტივი გასაგებია და ამას მე ჩვენთვის არ ვლაპარაკობ. ხანდახან მგონია, რომ ჩვენ რო გონია, რომ ერთმანეთს ძალიან კარგად გვესმის, რომ ამაზე საუბარი რაც არის საჭირო მოსახლეობისთვის, ეს აუცილებელი და საჭირო და ყველა უნდა ელაპარაკოს. უნდა გამოვიდეს ყველა ეს NGO, ყველა ეს ორგანიზაცია, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციები და ბოლო 10-15-20 წლის განმავლობაში საქართველოში განხორციელებული ყველა მათი აქტივობა და აქტიურობა, რომელიც უშუალოდ, ეს რა ქვია, მიმართული იყო მოსახლეობაზე, მარცხაჯულებიდან დაწყებული სასოფლო-სამეურნეო პროგრამები, დამთავრებული ბუნების დაცვა, საიტება, აი წარმოუდგენელი შესაძლებლობები. უნდა ეს სოციალურად დაუცველი, არ არსებობს ფენა კულტურიდან დაწყებული. მოსახლეობამ ეს არის მოს ადამიანების უფასო იურიდიული დახმარებით დასრულებული, რომელსაც ეს პროექტები არ ეხებოდა და არ ეხება. ლეგალური მიმდინება. ვიღაცას თუ ჩემოდნით ჩამოაქვს ფული და ეს ძირითადად რუსებია, რასაკვირველია, ხო? ან როდესაც ერთ-ერთმა თქვა, რომ ისლამისტურ ჯგუფებს რო ასე კიდე დაითესოს ისლამის წინააღმდეგ, რა ქვია, ძნობები ისლამისტებს, აი რა ქვია, იმაზე ხო არის ხავენ, რა ქვია, ჩოვლებრივ ანგარიშზე. რაზეა ლაპარაკი? ამისათვის არის სპეციალურად შექმნილი, რა ქვია, უშიშროების სამსახურები, რომლებიც ესეთ საქმეებს და გამოიკვლიან. ერთი მაინც მითხრან, რომელიც გამოკვლეული იქნა მსგავსი რამ ბოლო 10 წლის განმავლობაში.
Sagareo politicul Sabtrebi modioda nazisturi Germanii, dar comunistul Sabta Ruseti. Ce înșem provași? Sagareo politicul Sabtre s-armuadgens Ruseti. Es canoni armie marteba Ruseti. Es canoni mie marteba Rogorski. Dasavlec, dasavleci Sahem și povestea Maciori, schide Sartașori sunt organizații. Magatat Gaia. Canoni smihedit. Ola persoană care a venit, holit mă usmina, huțhot zala. Anu. Roca, politicul ăsta este ucho zala, nișnaus, ucho cartulși, nișnaus, imastro, șentvis, ucho, care tare, mi ugeblobi ticep. Roca, roca, hlobe, ucho, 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 Magali te rog, avșii de șase amisi, structurile de șase amisi. Dar ce te rog, e rebenda, da, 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 magali tot mamco a xadrat asta, bătut japardiz procesi, esari amis, irtertii, dar romelici camoțta, dar romelici ei de la arcan si zâlian beveri, rodesat, șigni, adamiane, romelici aapt, carcoul legalul, chemosavali, mat arcondet, am chemosavlis, can carguis, sasvale ba, iste robot sunda, ma choris ar moxte, salbat si chebiro romelime politicul zâlash, po, magram es es tantau de setup. Ase tu ise didi ședare bit didi pulis adamiane bi politica și pus arhage, dar ce hoesie. Ehla gacita meore ariale, romelce arisis rom, canatleba, zoplis meuneba, musafleubis, kamakofileba, gamotuleb, ide vigața e bizdahmare. Es vigața arșeizleba, o saravin, garda sahemzipus. Amito, modi ciaucheto, test arue, viste, și s-am amisat, SM Sahuleva, Zalian Martiva, am arue, vis, și s-a zlut ciaucheto, rombeliț, medie standard ca și rebul situație, mi-mulia, imitoro, medie și rogare de ampulie, așa, musuli, o da, așa, mă uit de seama, schide, țalke regulație, via regulireps, cuentan, da, es mom de șoale durin, abigia, ara marto, imistui, ja spuim zale, tro, avața de mașini, o să rog, aș ta negev, mahla armi, o să arame, țalian, concretul, ce ai mi-a dat să fedă, țalian, concretul, mizaniac, esari, pulis, tu arada, gadav hedot, arvine ruset, ce ușo, te fa ruset, gadav hedot, ce în mezobel, fermeps. Da, ic, romelic, tidi democrație, vi targam, ce ode, ic, NGO sectore, vis, activ urobas, ic, candidat, da, finanțe, vis, activ urobas. Rodesat, eset canons, mireb, NGO sectorii, imitoki ar mocu de baro, vinme mi-o da matla da arbe, șen agenti haro, șen leba matla, tam canons, imdeni gamo saturen, iar juridul a tacara, mireb, ne haro, tu mire gastore, vino, tu mireb, mire, șen leba, nahot, rogo, șen leba, am canons, a uaros, uredi, ahlaver se osmagra, esamistui sarare, esaris imistui stro. Donorevi, romlebiți, kveana, sukureben, jagat, kalatepsi, tavis perspectivă, tavis, șesadzlo, pulis, tabandebis, mizanșețolulobis, kutkitak, udziro, kveuši, aravina, čas, am srames, imito, iko, sakartulu, ste imito, še modio, da je skrante bilo, isini, hedavden, ukugebas, hedavden, roistru, i harđevo, da sa zugadu, vam des, mi dio. Rogorski aset kanus, mire, upravo tagar da apinase, niski arav, in me NGO še uardeva da darbes, es, ce mi azi tarmohteba. Ești tu bonusat, tu invest, nu uite, ca o anapărșire pe bonus. Ești mohte barut, ai câteva, ești haro, dar și să vă amisat, mi-i rept, ragați, sunt gomare, obas, Azerbaidjani, turketi, ragați, sunt, Robert s-a țalbat. Turket, mi-o hedeva, ti-mi se ro, da, bevri polit, pati mari, haos, da, mă ciorz, mi-i s-ar fi avut genușeve, da, turket, ci gera, arce, ne bi mușa, arce, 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 Samartlebri, tamas dava, satora, kazretici, amaze, mesrako, venecijska komisija sa nam želija, Eurosa samartlo sa nam želija, rodesat mi je ugretis magalic, amaze, daspune bi arsebobs, nas sad me i ramis kak zavon, daspune bi arsebobs, da, korekcije ba mu ucija, tada čujeni mis molodin je haro, vinme se smo je čujene ba,
progresul atro chamova da amito miwiqebt ara qola micis ro esa ar ari progresuli kanoni da verts veravin ro qola mtkva ukve es ukve an mosinjo agar darcha aravin an bolonda miulanda miwiqeben ekha zviat marats tkva kide ertkhal moviqvan kotkins rogs magarts mas aqs zalien kargi lektsia tu rogori imarteba tanamedrove avtoritarizmi Da, ertetii amusavali, ertetii caris, rom, sahamcepo, unde ai osm tavari de amsakvebelen, pulis tharo, unde ai osm sahamcepo. Anu rogul tebe, ha ce hochit, ha bigua, ha ratom, ca izarda, cartul e ucne bishelsi, buget is, buget sa mimstari parazite, bisric, ha birogul tare, sai, sip ebi, ai ebi, da, se șem, dacă era funcția sa strulepe nisini. Arapers, esaris, Холод им халхис газрда, რომელიც მას ჭირდება არჩევნებში გარანტირებულად მოგებისთვის. Ანუ ითვლის რამდენი კაცი ჭირდება მე იმისათვის, რომ თუ ასე თქვა და არაფერი განსაკუთრებული არ მოხდა და ჩვეული დინება და ნაკადი იყო არჩევნებზე, მე ამ მათემატიკურად მოვიგო ამდენი ადამიანი უნდა დავასაქმო ბიუჯეტით და ამდენი ოჯახის წევრი უნდა ყავდეს მას და მათემატიკურად ამას დათვლის. Ამიტომ არ უნდა არსებობდეს ქვეყანაში თავისუფალი ფული, რომელიც ჩექმნის თავისუფალ ადამიანებს თავის აზრებში, გამოხატვის კუთხით და ასე შემდეგ, ხო? Ანუ ეს პირველი ეს გააკეთა, რომ ბიუჯეტისზე მიმსხდარი ხალხის რაოდენობა გაზარდა და დამოკიდებულება ამ ხალხის გააჩინა თავის თავზე. Ანუ ეს პოლიტიკურად მოტივირებული ხალხია, რომელსაც სულ უნდათ, რომ ეს ხელისუფლება იყვნენ, რადგან ქონდათ მცირე შემოსავალი, რომელიც ახლა აქვთ. Პლუს არის ბიზნესი, რატო არ შემოდის ინვესტიციები და რატო აქვს პრობლემა ძალიან დიდი ინვესტიციებს ერთის მხრივ სრულიად, ასე ვთქვათ, არაპოლიტიკურ ინვესტიციებს, მაგალითად, რაღაცა გაკეთება სამთრის კურორტის, მე ვიცი, რომ ძალიან დიდი ინვესტიცია დაიბლოკა. იმიტომ რომ არ უნდა შეიქმნას სამუშაო ადგილები, რადგან არ უნდა გაჩნდნენ საშუალო კლასის ადამიანები, რომელსაც შემდეგ პოლიტიკურ უფლებებზე ფიქრის საშუალება არ უნდა. ვისაც ვერ იყიდი. აი, ეხლა ზუსტად იგივეა, არ უნდა გადაიკედოს კიდევ ერთი წყარო ფინანსების, რომ იმ ადამიანებმა, რომლებიც ამ წყაროზე იყვნენ, მათ არ ქონდეთ თავისი უფლებების განხორციელება, იმ ადამიანებს არ ქონდეთ რაღაცა თავისუფლება გამოხატონ თავისი აზრი თამამად. მაგრამ ეხლა მე მაქვს კითხვა და ეს ბუნებრივი, ეს არის ძალიან აპრობირებული. არ ახალს არაფერს არ იკონებს ივანიშვილი, ხო, ყველაფერი ის რაც არის, არის უკვე აპრობირებული და უკვე გაჭრილ გზაზე დადის, მიაგელვებს ცხენს, ასე ვთქვათ. კი ბატონო. Magram, mecha mai interesant. Ei sunt bugetul cu araus. Anu, mai sunt unde ți-a vides eschal, hiromelit, cu darceba, umușevari, mitoro, cu es, NGO, madalem, capiot, cu ce n-ar da registrări de bit. Eschal, hiromelit, matici, sa zvargare tiskza, ima zeu, că tu idrea camberul asientescat scavida. Eschal, hiromelit, sa zvargare tiskza, sa zvargare opila, ta matuis, spacuet un epsi gasula. Da, tundați în donor organizație, ta nu te uită, da, dih, ta sa cum e va, dih, da, se problema, sa arți armă odgin. Arți armă odgin, sa arți. Nu, e clar, da, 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 Ra nișnit arian isini devenile bida ratom arian cu arindan garceule. Nu e bismeri sa cartulos mocala care rumia de gheba de ambus ro politicuri tavși sa parimin da izvera de astureps. Ama ce am trova și esco la peri da de asturde. Armouțe, tra Mexic, ida siarului, da, ara legalurat siarului. Legalurat mi-i zăbă politicuri de un status. Magram, acum ce am holot im halk se arlu ap arakopt. Vin țarim schvili arasam tărăbă organizației წარმომადგენლების ლიდერი ან თანამშრომელი ჩვენ ლაპარაკობთ მიმღებებზე. ხო, სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ გლეხებზე, რომლებიც იღებენ, იღებენ ადამიანებზე, რომლებიც იღებენ, თქვათ, დაფინანსებას, რომელიც ბენეფიციარები არიან, ხო? აი ეს ხალხი, ანუ ყველა ჩადგებიან მექსიკიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში გადასვლითა რიგებში. შეიძლება ეგა რაც წაღან თქვი. შესაბამისად, თუ ესეც არჩევანია, ხო, დონორ ორგანიზაციების. ნახეთ, როგორ გააკეთეს კანონი, რომ ეს კანონი არ შეეხება სახელმწიფოს მიერ მიღებულ
ასე ვთქვათ. აუ, ჩვენ ფული მოგვეცით ჩვენ. შესაბამისად, თუ გააგრძელა დონორმა ორგანიზაციებმა დაფინანსება, შესაბამისად აღმოჩნდა, რომ ეს არ გააკეთოს NGO-ების მეშვეობით, და გააკეთოს სახელმწიფოს მეშვეობით, ეს ხალხი ან დაფინანსებას მიიღებს, სხვანაირ შერჩევით ალბათ, ხო მიიღებს. ხო, ეგ არ ვიცი მე, მათი არჩევანი, მე არ ვიცი. იურიდიულ დახმარებას ამასაც თუ გადაყლაპავს. იურიდიულ დახმარებას ნახეთ, მე სპეციალურად ნახე ეგ სიტუაცია, იურიდიულ დახმარების სამსახურზე არ ვრცელდება ეს კანონი, შესაბამისად ის იყო, იმიტომ რომ ეს არის არა ეს რა ქვია საჯარო სამართლის იურიდიულ პირე, შესაბამისად ამას კორექტირებას არ ვრცელდება, მაგალითად არ ვრცელდება ადვოკატთა ასოციაციაზე, რომელიც ასევე საჯარო სამართლის იურიდიულ პირეა. უბრალოდ გადავხედე რა ტიპის, ანუ საჯარო სამართლის იურიდიულ პირებზე ამ წესით ეს კანონი არ ვრცელდება, შესაბამისად გასამართლებათაც ჩვენ, მე მგონია რომ ერთთავარ შეცდომას რასაც უშვებთ არის ის, რომ მხოლოდ იქ ჩერდებით, რომ ეს რუსული კანონია და არ უნდა იქნეს მიღებული. ჩემი აზრით, რაც შეიძლება, თუ ამის საფრთხე ვენეციის კომისიით არ მოიხსნა, თუ ვენეციის კომისია იმისთვის არ იქნა შემოყვარილი, ხა რომ ასე ვთქვათ, ლამაზად გავიდეს, ხო, მიკერძებული იყო რასაკვირველი, არ გავიქვა ის. ხო, გავიდნენ ამ სიტუაციიდან და ეს მოსინჯვა იყო, ეგ სხვა არის, მაგრამ თუ საფრთხე გაგრძელდა კიდე, ჩემი აზრით ეს ყველაფერი უნდა ჩაიშალოს. დეტალურად უნდა იქნეს გაშლილი და აი ამ ბენეფიციარებამდე, რომელსაც ჩვენ დავიდეს, რა შესაბამისი. კი ბატონო, მედიაც მუშაობს ამ კუთხით და ბევრი ბენეფიციარის ინტერვიუები ვნახე ტელეგრამში. მე მგონია, რომ ეს NGO-ები ჩვენნაირ გადაცემაში ჩვენს მოწვევას, რაღაცა გადაცემებში ან ჩვენს მოგვიწვიეთ, მაგრამ ვიღაცა ერთი და ასაუბრეთ, მაგალითად, ბოლო 10 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ NGO-ები ქართ ისე მოხდა ბოლო წლების განმავლობაში და NGO-ები შეაჩვიეს სიტყვა, NGO-ები ესე პოლიტიკურ აქტივობაში, არჩევნებთან დაკავშირებულ აქტივობაში ჩაბმული ხალხი. ეს ესე არ არის. ძალიან ბევრი და დიდი NGO-ები აქ, რომლებიც უშუალოდ მუშაობენ, ესე ვთქვათ, მიმღებებთან და ბენეფიციარებთან, რომელთაც დაარტყამთ ეს სიტუაცია. არ არის, მაგალითად აკადემია არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, მეცნიერები, რომელთა კვლევებით ფინანსდება ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოებიდან. კვლევები, როგორც ვთქვათ, ჰუმანიტარულ მეცნიერებებში, ასევე საბუნების მეტყველო მეცნიერებებში, ხო? ეს ძალიან, ასევე ძალიან დიდი სამონათვალო და უნდა გაუშვათ. სხვა ზარა. ხო, მეორე მხრივ ალბათ იტყვია, რომ ეს არ შეეხება სამეცნიერო წრეებს, მაგალითად, მაგრამ როგორც კი ვიღაც მეცნიერი, რაღაც კრიტიკულ რაღაც გამოყოფა, რომელიც არსებობს კრიტიკულ აზრზეა ლაშა ზუსტად საუბარი. ნახეთ, აი მაგალითად ეს კანონი აუცილებლად შეეხება რომელ ორგანიზაციებს, რომლებიც მუშაობენ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის, თქვა, კორუფცია, როგორიც არის მთავრობის გამჭვირვალება. ხო, იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან გაუმჭვირვალე მართლობა გვაქვს, ძალიან დიდი კორუფცია, ხო, ნახეთ, რამდენი მილიონერი დეპუტატი, მულტიმილიონ ვეღარ გაძნენ, ა, მათი თუ 11 წლის განმავლობაში იმდენი ხალხის იმდენი ქონება შეჭამეს, იმდენი სიმდიდრეა, თუ აღარ იციან რა აიშენონ, რა უჩი ჩახტნენ, დაისონონ და ასე შემდეგ. აი ორგანიზაციებს შეეხება, რომლებიც ზუსტად აი ამას აშუქებენ, რამდენი მოიპარა პრემიერ-მინისტრის ოჯახმა, დეპუტატებმა და ასე შემდეგ და ასე. ამას შეეხება პირდაპირ. თუ რომელიმე მეცნიერი ხმას ამოიღებს და რაღაცა კრიტიკულ აზრს, რასაკვირველია, მასაც შეეხება. აი ეხლა კიდე გამოჩნდა აი ძალიან საინტერესო ტენდენცია, რომელიც ახლა ახალი არ არის, მაგალითად ამ კანონთან დაკავშირებით თავისი პოზიცია დააფიქსირა საგარეო საქმეთა ყოფილმა მინისტრმა პაპუნა ჯანელიძემ, ხო, დაწერა თავის გვერდზე დღეს Facebook-ში, რომ გუშინ, რომ ეს კანონი რამდენად ეწინააღმდეგება ყველა სტანდარტს, რომელსაც ჩვენ ევროკავშირი გვიყენებს, რომ არ შეიძლება ამ კანონის მიღება. კვირიკაშვილმაც დაწერა ამ კანონთან დაკავშირებით იგივე სულისკვეთებით. მაგრამ არც ერთი კაცი საგარეო საქმეთა სამინისტროდან, მოქმედი თანამშრომელი არ აღმოჩნდა, აი კიდე მოქმედი ელჩი, აი კიდე საოცრად, აი მანცვიფრებს ყველა ჯერზე ამ ჩინოვნიკების წარმოუდგენელი უპასუხისგებლობა და უპატიოსნობა, იმიტომ რომ შენი პროფესიული პატიოსნობა მოითხოვს იმას, სულ ამა
რომელზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოების შესაქმნელად და ფუნქციონირებისთვის მთავარი, რომ ყველა პროფესიონალს ჰქონდეს თავისი ეთიკა და პროფესიონალიზმი, რომელსაც დაიცავს პოლიტიკური სიტუაციის მიუხედავად, ხო? აი დღეს ქარელის, თუ არ ვცდები, სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელმა გააკეთა ძალიან კაფიო განცხადება. Ძალიან კაფიო განცხადება და რაც მოახერხა ქარელის სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელმა, რა განცხადების გაკეთებაც მოახერხა. ისეთი ოდნავ მიმსგავსიც კი ვერ მოახერხეს ამ სამინისტროს, საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა, რომლებსაც რომ მკითხო წლების განმავლობაში მუშაობენ საქართველოს ევროკავშირთან, ნატოსთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან დასაახლებლად. აი ეს ხალხი, აი როგორ შე, აი რა არის ეს, რა საბჭოთა კონფორმიზმი, თუ რა არის ეს, რა უბედურება, რომელმაც ვერ, აი რა ვერ მოიშალა ახალგაზრდებმა მათ შორის, არასაბჭოთა პერიოდში დაბადებულებმა, რატო ვერ შეძლეს, რომ ამოეკნავლებინათ რაღაც მაინც ეთქვათ? კიდე ერთი რაღაც თუ შეიძლება, ეგა ხაზი უნდა გაუსვათ ამას ძალიან კაფიოთ, რომ როდესაც კანონის წინააღმდეგ გამოვდივართ, ეს ყველა ვარიანტში რამდენიმე მათი გამოხმაურება რომ ნახე ითარგმნებოდეს, რა თქვენ გამჭირვალეობა არ გინდათ? ანუ არ უნდა იქნეს გადათარგმნილი ეს ისე, თითქოს ეს კანონი მიღებული თუ არ იქნება ან NGO-ების არ არის დღეს არსებული მექანიზმებით, რომელიც კანონმდებლობაში არსებობს, არის სრულიად ხელმისაწვდომი სახელმწიფოსთვის, ყველა NGO-ს, ყველა ესე რა ქვია მაუწყებლის და ყველა იმ ჯგუფის ფინანსები, რომლებიცაც მოიცავს ეს კანონი. ეს არის ცალსა. არ ჭირდება ამას, ვინმე ისე რომ არ გაიგოს, ზუსტად ამაზე გამჭვირვალე ფული საქართველოში არ არსებობს. ამ ფულს ამოწმებს როგორც ანუ როგორც სახელმწიფო, ისე მიღები, ისე გამცემი, ანუ აი თუ თქვათ რომელიმე უცხოური ორგანიზაცია, გაერთიანებული ერების ორგანიზაცია ან ამერიკის შეერთებული შტატების დახმარების სააგენტო გასცემს რაღაც პროექტზე გრანტს, ხო? ამოწმებს როგორც გამცემი მხარე, ყველა ცენტს, აბსოლუტურად ყველა ცენტს, ასევე ამოწმებს სახელმწიფო. ჰონორარებიც იბეგრება აბსოლუტურად. ამაზე გამჭვირვალე ფული ქვეყანაში არ არსებობს. გამჭვირვალობის მოტანა არის ამ საქმეში ყველაზე უფრო დიდი ტყუილი. ამაზე გამჭვირვალე ფული ქვეყანაში არ არსებობს. ხო, მე მინდა ისე ლაშას აეთქვი, ხო, რომ აი ეს როგორ გამართა ჩემოდნებით რუსეთიდან ფული გაგმოვთ, იმაზე ხმას არიღებს არავი. იმ ფულზე არავინ არ ლაპარაკობს, რომელიც არ ვიცით საიდან მოდის, არ ვიცით სად მიდის, არ ვიცით რა ბოროტ საქმეებს ხმარდება. ეგ არ ვიცი და ლაპარაკობენ იმ ფულზე, რომელიც შეგვიგო შესაძლებლობის პირებზე. მე მაინც კიდე ერთხელ და მე მაინტერესებს, აი საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები. სად არიან, რომლებიც მერე ხვალ ქუჩაში შეხვდებიან, იტყვენ რომ იცით რა, ჩვენ ამდენი წელი ამაზე ვმუშაობდით. ჩვენც არ მოგწონს რა ხდება, მაგრამ ხმის ამოღებას ვერ ვედავენ. კოლეგებს მაგალითად რას უყვებიან, როგორ ხსნიან ამ ყველა? ვიცი კოლეგები რას ელაპარაკებიან ჩვენს დიპლომატებს და ყველა ძალიან კარგად იცის ყველაფერი. არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ არა, არის ეს რა საბჭოთა გადმონაშთია. ნამდვილად საბჭოთა გადმონაშთია ეს კარგად. რომელსაც ვერავინ ვერ აუარა გვერდი. ისე როგორც აი ეს უიმედობის განცდა, რომ მაინც არაფერი არ გამოგვივა, არაფრის გაკეთების საშუალება არ არის, ვიღაც უცხოელი თუ არ დაგვახმარა, ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ და ასე შემდეგ. ეს არის აი ღრმად ინერტულობა, რომელიც იყო რა ქვია ამ საბჭოთა დროს, როდესაც ჩვენ აქვს უზრუნველების განცდა და ეს უზრუნველების განცდა ჩვენ დავინახეთ პირდაპირ ინერგება საზოგადოებაში სრულ იგნორირებით საზოგადოებრივი აზრის, რომელიც ხდება ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ყველა აზრი, რომელიც არის კრიტიკული, ის არის იგნორირებული და ამბობენ, რომ ესენი არიან პირდაპირ მტრები. ეხლა პირდაპირ იარლექს დააკრავენ, რომ ეს იქნება რა ქვია აგენტი. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხლა ბევრი საუბარი ამასთან დაკავშირებით, რომ როგორი იმუშავებს ეს კანონი, მე ვფიქრობ, არ არის საჭირო, რომ გვაქვს ძალიან ნათელი გამოცდილება, როგორ მუშაობდა ეს რუსეთში, როგორ იცვლებოდა დროთა განმავლობაში და როგორ განიზარდა არეალი ამ კანონის მოქმედებისა იქაც, როდესაც დაიწყეს ეს 2012 წელს. ზუსტად იგივე არგუმენტები მოყავდათ, რაც ჩვენი პარლამენტის დეპუტატებს მოყავთ, რომლებიც ამას ხარს უჭერენ და ძალიან გავს ყველაფერი ეს, რაც ის მართლაც არ არის ეს შემთხვევით რუსულს რო ამბობენ ხოლმე, იმიტომ რომ არის ძალიან მე დარწმუნებული ვარ, იგივე ნაბიჯები გადაიდგმება, როგორც კი ეს აღმოჩნდება, რომ საჭირო არის და ჭირდება ხელისუფლება. იმიტომ რომ შეხედოთ ამ კანონს იურიდიული თვალსაზრისით,
canonul da un tavrebeli sancțiile biscuit. Da, este arțari amis, etrob arțari amotzana. Am etapse. Îmi dau un robot, ceri, e ceri, e bine. Îmi ceri, e ca de opte, e bine, e bine, e rahte, e bine, e ceri. Și să amis, amis, se tot cuat. Mizani, o dașină. Estu, am tot ce roci ați aerul, canon, e ca de opte, e bine, e ceri. Am scrieba, am octabe, e ceri, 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 e ეს არ არის პოლიტიკური საკითხი, ეს უნდა იცოდეს პარტიების საკითხი არ არის, ეს ალბათ უნდა იცოდეს ჩვენმა მოსახლეობამ, რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხია ქვეყნის მომავლისთვის და ქვეყნის მოწყობისთვის, რომ ესეთ სიტუაციაში არ რეაგირება გაცილებით უფრო რთულ შედეგებამდე მიგვიყვანს, ვიდრე ერთი შეხვედრით უფრო მნიშვნელოვან. არა, რეაგირება არის. არა, მარტო ქუჩაში გამოსვლა, აი რა შეიძლება, მოდი ამით დავასრულოთ, რა შეიძლება ლაშა იყოს რეაგირება ასეთ დროს? Ერთი დაფი აზრის დაფიქსირება სხვადასხვა წრეებში, იმათაც, ვისაც ეს არ ეხება, როგორც თვითონ თვლიან, ჯერჯერობით არ შეეხება მათი მხრიდანაც. Da, მეორე, რა ქვია, რაღაცა ჩვენ უნდა ვისწავლოთ, როგორ უნდა გავაპროტესტოთ ესა თუ ის თემა. Ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა ჩვენს ქვეყანაში. ხა, მე მაგალითად შემიძლია გითხრათ, რას ვიფიქრებდი მე, მაგრამ ჩემი ხმა ისევ დარჩება, რა ქვია, უდაბნოში მღაღადებლის ხმა. Აი, მაგალითად შესაძლებელია, როგორც აი ლეგენდები არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ დანიის მეფემ მიიკრა მაგალითად ებრაული ყვითელი ექვსქიმიანი დავითის ვარსკვლავი, როდესაც გერმანელებმა მოთხოვეს, რომ მაგრამ ებრაელები დაეჭირათ დანიაში, ვთქვათ, ხო? ეს ლეგენდაა, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. აი ესეთი რაღაცა ნიშნებით ვაჩვენოთ, რომ მაგალითად საზოგადოების დიდი ნაწილი ამის წინააღმდეგია, რაღაცა ვთქვათ, რაღაცა ნიშანი გაიკეთოს. არ მოხდება ეს, ვიცი, იმიტომ რომ აი საქართველოში ესეთი პროტესტის მაგალითები ჩვენ არ გვაქვს და არ ვიყენებთ ამნაირ გზებსაც, რომ ეს თვალში საცემი იყოს. არა მხოლოდ ფეისბუქზე რასაკვირველია წერა, არამედ აი ქუჩაშიც. Რომ თვალში საცემი იყოს, რომ დიალოგში შევიდეს მოსახლეობის იმ ნაწილთან, რომელსაც ეს საკითხი არ ესმის, რომელსაც ატყუებენ და ეუბნებიან, რომ გამჭვირვალე არაა და ვიღაცა მდიდრდება და შენ ამ დროს ხარ მშიერი, იმიტომ რომ ეს გაუცილებლად ეს თემა ყოველთვის წარმოიჭრება. საფრთხეები მოდის დასავლეთიდან. დასავლეთიდან მოდის, რასაკვირველია. კი ბატონო, ეს კიდე მეორე უფრო უარესი შეიძლება ითქვას, რასაკვირველია. აი საჭირო არის, რომ საზოგადოებამ აჩვენოს ის, რომ ის ეწინააღმდეგება ამ კანონს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის არანაირ შემთხვევაში რაღაცა NGO-ების, არ არის მედიის თემა, ეს არის მთელი ქართული საზოგადოების თემა, რადგანაც ამაზეა ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული, როგორი ქვეყანაში გვინდა ვიცხოვროთ, რანაირი ქვეყანა გვინდა რომ აქ აშენდეს, გვინდა რომ ადამიანებს ჰქონდათ მირჭობილი, როგორც მართლაც საბჭოთა დროს რაღაცა იარლიყი და მოვიტყუოთ თავი იმითი, რომ თურმე ამერიკაშიც მსგავსი კანონია. ეს არის აბსოლუტური ისეთი ტყუილი, რომლის მსგავსის მოგონებაც კი ძალიან ძნელია, რადგანაც ამერიკის კანონი არ ეხება ასეთ ვთქვათ NGO-ებსა და ასე შემდეგ. საერთო სხვა კანონი. ვიცი რა ქვია, ლობისტებთან დაკავშირებითაც, რომლებიც ეხა აი ხა კარგად რა ხსნა, მაგალითად ლობისტები რას ნიშნავს ამერიკაში? ხა წარმოიდგინეთ, რა ქვია, ვაშინგტონში უზბეკეთი ან რომელიმე ესეთი რა ქვია ქვეყანა, რომელსაც აქვს რა ქვია ბევრი ფული, მაგრამ არა დემოკრატიული ქვეყანა, იმისათვის რომ მაგალითად კონგრესია სენატი მათზე სუდი დასკვნები არ გამოიწვია, ანუ ამიტომ აძლევს ვიღაცებს ფულს, რომ რაღაცა ლობისტებს ხირაობს, რომელიც უაძლევს მათ ურთიერთობას კონგრესმენებთან. კი ბატონო, ზუსტად. ეგ არის, ეკონომიკის დანიშნულება არის ის, რომ მათ აზრზევით ეწეროს, რომ ესენი აწერია, რომ აი ესენი ვინ ესენი არიან ხალხი, რომლებიც ახეთებენ აი ესეთი კომუნიკაციის, ასეთი კონტაქტების ფასილიტაციას. მეტი არაფერი, აი ეგ არის. Am amas rastat ceva ce întâlnim, am să ai tu da, ești să ai tu da. Are, da, te vom greba, titan rusul de pe ამერიკული კანონიც რო იყოს, ხო? ჩვენ ხო ევროპასთან ინტეგრაცია გვინდა. ევროპაში არის ასეთი კანონი? აგერ ხომ აუგრძალეს უნგრეთს, როდესაც უნდოდა, რა ქვია, ავტორიტარიზმისაგან მიმავალ უნგრეთს, რომელთაც ყველაზე დიდი მეგობრობა აკავშირებს სამწუხაროდ საქართველოს, ხომ აუგრძალეს ასეთი კანონის მიღება? კ
Ebatona, suet corzațele așa bacate, gheață. Ara, modi, Asebe im sujet is ganhilvat, romulzat snin cakeliat armoguitgens, ert candidatian archevnebze, da pirulekši, viseobrept, sahamze po universitetze, sadat pirulat, storet asetitipis archevnebe, mohta srulet, samarcuino, da studentebi, ce mogu ertepen, da sebe zbolo natilši.